დღეს უკვე იწყება ჯაზ ფესტივალი, ეს არის რიგით მე-15, რომელიც დაარსდა 2007 წელს და დღემდე ესეთი დიდი სახელები ჩამოდიოდნენ ყოველთვის ამ ფესტივალზე, წელსაც დიდი მოლოდინია. Საური ჯგუფი უკვე უცხოელები ჩამოსულები არიან ბათუმში. დღეს საღამოს 8 საათიდან იღება კარები ტენისის კლუბში, სადაც უკვე მსმენელი შემოვა და საბა 9 საათისთვის, დაახლოებით 9 საათისთვის დაიწყება კონცერტები და ამ ფესტივალს ესე გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ გახსნის ადგილობრივი ბათუმური ძალიან საინტერესო ჯგუფი ოფსაიდ. ისინი ძალიან ახალბედა მუსიკოსები არიან, ძალიან საინტერესო პროგრამით წარდგებიან ისინი და როგორც აი ქალაქი ბათუმი და ბათუმური ჯგუფი ესეთი მასპინძლები გახსნიან ამ ფესტივალს. შემდეგ მეორე ბენდი უკვე იქნება ჩეხეთიდან, ესენი არიან Boris Band Combination, რომელიც არის უფრო ელექტრო ფიუჟენ ბენდი და ბოლოს დაასრულებს საღამოს შვეიცარიული ჯგუფი The Next Moment, რომლებიც წლიდან წლამდე ძალიან პოპულარულები ხდებიან მთელ მსოფლიოში, რამოდენიმე ხნის წინ ამერიკიდან ჩამოვიდნენ. ისინი უხსნიდნენ კონცერტებს ბრუნო მარს და ანდერსონ პაკს და ესეთი გრუვ ფანკ როკ სტილის ესეთი საღამო გვექნება, რომელიც შემდეგ ბოლოს უკვე ივერია ბიზე გადაინაცვლებს გრანდიოზული ესეთი საინტერესო და სიურპრიზებით სავსე ჯემ სეიშენი გაიმართება იქ უკვე. ბატონო კახა, საუბრისას თქვენ ახსენეთ, რომ ბათუმის ჯაზ ფესტივალი 2007 წლიდან ტარდება. რომ გითხრათ, რა გამოარჩევს წლევანდელ ფესტივალს წინა წლების ფესტივალისგან? Ну, რა თქმა უნდა, артистები, იმიტომ ვინც ახლა ჩამოვიდეს, იმ პირველად არიან ყველა ბათუმში და განსხვავებული ესე იგი პროგრამებით და ძალიან საინტერესო ჩვენი თანა ესეთი მონაწილეები ძალიან ბევრი მხარდამჭერი ყავს, სპონსორები, ისინი ძალიან ბევრ აქტივობებს თავაზობენ დამსწრეს საზოგადოებას, ბევრი სახალისო ესეთი სტენდებია, სურათების გადაღება, სუვენირები. ძალიან საინტერესოა, რომ თბილისიდან ხვალ გამოიმართება ჯაზ მატერებელი, რომელიც უკვე გაფორმებულია ამ ჯაზ ფესტივალის ესე დიზაინში, შიგნით არის ბევრი სუვენირები საჩუქრებად და ასევე არის ლაივ კონცერტი, რომელიც ელენე კალანდაძე გამართავს უკვე და ესეთ მუსიკი და ჯაზის ფონზე უკვე ჩამოვლენ ესეთ ხალისით მთელი ამდენი მსმენელი და ესე ძალიან საინტერესო მაგარი სეზონია, იმიტომ რომ საუკეთესო პერიოდია ხოლმე ბლექსი ჯაზ ფესტივალის დროს ბათუმში ჩამოსვლა და ეთყობა კიდეც, იმიტომ რომ არც ერთ სასტუმროში ნომერი არ არის, საქირეებელი ბინები თუ გაქირეებულია და ეს არის დიდი პრობლემა ბევრისთვის, იმიტომ ვერ შეულობენ ადგილებს და ძალიან ბევრი ხალხია ჩამოსული ამ ჯაზ ფესტივალის გამო, როგორც თბილისიდან, ასევე სხვა ქალაქებიდან და მეზობელი ქვეყნებიდან. პანდემიამ პრაქტიკულად ყველა სფერო გააჩერა, მათ შორის საფესტივალო ინდუსტრიაც. წელს როგორი მოლოდინები გაქვთ ამის შესახებაც, რომ გვიამბოთ? დიახ, ჩვენ პანდემიის დროს მართალი გითხრათ არ გავჩერებულოთ, მაინც ჩავატარეთ, მაგრამ იქ დისკომფორტი იყო, იქ შეშვებაზე, იქ დისტანცია უნდა დაგეცვა და 1000 რეგულაცია უნდა შეგვესრულებინა. Ну, წელს არის სულ სხვა სიტუაცია, სავსეა სამივე კონცერტი, დეფიციტია ბილეთების და მოლოდინი გვაქვს, რომ ეს აშლაგი და ძალიან კარგად ჩატარდება კი ნამდვილად. და ბოლოს მინდა გკითხოთ, როგორია შავი ზღვის ჯაზ ფესტივალის როლი რეგიონისა და საქართველოსთვის? რა როლი აქვს მას ტურიზმის ინდუსტრიის განვითარებაში? დიახ, მან დაამტკიცა უკვე, რომ ის არის ბათუმის სავიზიტო ბარათი. ამ დონის მუსიკოსები, ესეთი სახელები და ესეთი უწყვეტობა შავი ზღვის სანაპიროზე არც ერთ ქვეყანას და ქალაქს არ აქვს, როგორც ამ ბლექსი ჯაზ ფესტივალს ესეთი ავტორიტეტიც. აქ უდიდესი მუსიკოსები ჩამოსულან, ოსკარის და გრემის მფლობელები, როგორც არის კვინსი ჯონსი, მარკუს მილერი, აგრეთვე სხვადასხვა მიმართულების მუსიკოსები. ეს არის სუფთა ჯაზის ფესტივალი, ეს არის ყველანაირი მუსიკა, სადაც პატარა იმპროვიზაცია, რობერტ პლანტიც კი ჩამოსულა, პროდიჯი, სნუპ დოგი და ასე შემდეგ. და ამიტომ ეს ყველაფერს უწყობს ბათუმის ცნობადობას ჩვენი ქვეყნისაც,
da ძალიან ბევრ ადამიანმა აი ამ სფეროში კულტურაში მithumetes ბათუმი გაიცნოს სწორედ ამ ბლექსი ჯაზ ფესტივალის გამო და ჩვენ იმასაც ამ ფესტივალმა იმასაც მიაღწია რომ უკვე რიგების კიდგას იმ დიდი მუსიკოსების ვისაც უნდა რომ გამოვიდეს და ჩამოვიდეს ამ ფესტივალზე და მომავალში ალბათ უფრო გაიზრდება უფრო ბევრ დღიანი იქნება მოწელ სამ დღიანი გვაქვს იმიტომ რომ მაინც პანდემია ბოლომდე დასრულებული არ იყო შარშან და ეს რეგულაციების თემები არ ვიცოდით და ამიტომ სამ დღიანი კეთდება მაგრამ ალბათ თავის ფორმაში ჩადგება გაისათ უკვე როცა ორი ვიკენდი იქნება და რაც უფრო მეტი დღე არის უფრო დიდი შემოსავალი აქვს ბათუმს იმიტომ რომ აი ესეთი საცალო შემოსავლებიც რაც შემოდის ბათუმში ფესტივალის პერიოდში 4ჯერ და 5ჯერ მეტი ახლმე და აქ მილიონებზეა ლაპარაკი და თვითონ სახელმწიფო ძალიან სახელმწიფოსთვისაც ფინანსურად ძალიან საინტერესოა ეს ფესტივალი და საერთოდ ამ დონის ფესტივალები სხვადასხვა ჟანრის ძალიან უხდება ესეთ საკურორტო ქალაქებს თელსოფლიოში იგივე საკეთებენ და მე მგონი უფრო უნდა გაფართოვდეს და უფრო მეტი ხელშეწყობა უნდა ეს ყველაფერი პრინციპში გვაქვს როგორც ბათუმის მერიდან აგრეთვე კულტურის სამინისტროდან საქართველოს აგრეთვე აჭარის კულტურის სამინისტროდან და დარწმუნებული ვარ რომ წლიდან წლამდე უფრო მეტი ინვესტიცია იქნება ამ ფესტივალში და ეს ფესტივალიც ხუთჯერ მეტს დაუბრუნებს ამ დაფინანსებას